მე ვარ ნიკოლა ზარიაშვილი 27 წლის თბილისი მოკლედ ნიკოლა ზარიაშვილი რაღაც დონეზე ცნობილი არის ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი ზის ჟიურიში ეს არის სტეფანი ამიტომ ცოტა არ იყოს ცოტა სმელულო და მინდა რომ კარგად გამოვიდო. ვა და მაგარი კაცი მოსულა. აუ სტეფანე იღიმის თავის ულვაშებში. გამარჯობა. ვითომ არ ვიცი ვინ ხარ? ვითომ პირველად ხედავ? შენს პირველად ხედავ სტეფანე შენს და შენს. კი. განსაკუთრებით სტეფანე ხედავს პირველად. და სტეფანე მონდა კითხოს სახელი და გვარი ახლა. კითხე ბოლო. ნიკა. თქვი რა ქვია? ნიკა, თქვი რა ქვია? ლაზარიაშვილი ნიკა. ასაკი 27. ნიკა, რატომ გადაწყვიტე X ფაქტორში მოსვლა პირველ რიგში ეს მაინტერესებს. ოცნება უნდა ავიხდინო და ნაწილობრივ ხდება. რა ოცნება? ამ სცენაზე დგომა. არაზოს აღდგომა და ეს ასერეზული мотиваციაა. რაღა დაგიმალო და მეც ნერვიულობ შენთან ერთად. კარგი, ჯერ გავიკოთ ვისთან ერთად ხარ დიკაბოსული? მეგობრებთან ერთად. ჩვენი ბიჭია, ჩვენი ბიჭი. ვინ არია? მეგობრები ბავშვობის. კარგი. მუსიკის ესე. მეგობარი მთლათაგერ ჟიურიში გიზიზდა. ნუ ხო, ანუ 4-თან ერთად. ა კაი ნიკა გისმენთ მართლა ნერვიულობ ძალიან ფადე შეგიძლია აღარ ინერვიულო ეს ჩაგვაკუნა ამის ნერვიულობით არის ნიკა მართლა სასწაულად მღერი და თან რა თავისუფლად მე მომწონს რომ ფლიანად იძირები მუსიკაში იმ მომენტში როდესაც ასრულებ და ეს ჩანს რომ ფლიანად იმ მომენტში როდესაც მღერი თვითონ ხარ მუსიკა მე მიხარია რომ ეს მოხდა ამ სცენაზე არაჩვეულებრივი მომღერალი ხარ და არ მინდა რომ ეს ვიღაც ამ რაღაც მიკერძოებაში ჩამიტვალოს იმიტომ რომ ჩვენ გიცნობ დიდი მადლობა რომ მოხდით აბა სტეფანე რას იტყვის ნიკა ან შენ იმდენად არის ნერვიული რამდენად მე ვინერვიულებ ჩვენ უფრო ბევრი ვინერვიულებ იმიტომ რომ მინდოდა რომ ყველაფერი ყოფილიყო იდეალური მე შენზე როგორც მომღერალზე და როგორც მუსიკოსზე გიждდები და რა თქმა უნდა მე შენ გეუბნები კის
არა იმიტომ რომ მიკერძობულ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი ბიჭი ხარ და ეჭვთან მეყარება რომ ყველა მიცის რომ მართლა ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. სტეფანე დამშვიდი, დათმანდი, კარგად არის ყველაფერი, კარგად. არავინ არ ჩაგიწვის რომ მიკერძოებული ხარ. ჩვენც ვნახე. ყველას მოგწონს. კარგი, როგორ უნდა იფიქრონ ახლა რომ მიკერძოებული ხარ ამ ადამიანს რომ მოუშვა. არა, დაშვაშია. ან მეგობრობა, ან საერთოდ რამე, არაფერ შუაში არ არის აბსოლუტურად. ნიკა კი? ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ახთოვანდი გავგიზდი გადავირიე მე შენ გეუბნები კი ის გაგიკვირდება და შენ გაქვს 4 წი და გადასული ხარ შენ მეფეში ძალიან დიდი მადლობა მაგარი იყოს